მოგესალმებით, ეს გურიის ნომბის ვებგვერდია გადაცემა ფლიპ კამერა, მე ჟურნალისტი თეა იოსელიანი ვარ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა იქნება თვითმართველობის მოწყობის ახალი მოდელი, რომელზედაც ჩვენი გადაცემის სტუმრები საუბრებენ საქართველოს დემოკრატიული განვითარების კავშირის იურისტი ბატონი ირაკლი პაპავა და ასევე იურისტი კახა ჩავლიშვილი. პირველ რიგში ძალიან დიდ მადლობას გადაგიხდით გადაცემაში სტუმრობისთვის და მოდით დავიწყოთ იმაზე საუბრით, რა ახალ მოდელსაც თვითმართველობაში სთავაზობენ დღეს საზოგადოებას. ზოგადად განვიხილოთ, რა არის ეს, რა მიმართულებები აქვს და არის თუ არა ეს კანონპროექტი დახვეწილი და გამზადებული უკვე იმისთვის, რომ აი ამის მიღებაზე და ამის განხორციელებაზე ვისაუბროთ. აი ბატონ კახა, თქვენგან დავიწყოთ. Ну, პირველ რიგში, როდესაც დავარაკოთ კანონპროექტზე, ჩვენ უნდა ვისაუბროთ იმაზე, რომ ეს კანონპროექტი ჩვენ უნდა გამოვადგეს. ანუ არის თუ არა ეს კანონპროექტი იმნერი, რომ გამოადგეს იმ საზოგადოებას, რომელმაც უნდა დაიწყოს რეალიზება ამ ნორმების, ანუ გამოიყენოს ცხოვრებაში და საერთოდ ჩემი აზრით, აი ეს კანონი არასახავს იმ რეალურ პრობლემას, რაც უდგას თვითმართველობას. ჩვენ გვაქვს სერიოზული პრობლემა თვითმართველობის ძირითად პრინციპებთან მიმართებაში, რაც ხალხს საზოგადოებას გათავისებული არ აქვს და პირველ რიგში ვფიქრობ არის ის, რომ უნდა შეჭდებოდეს ეს ხალხი და მოთხოვნა უნდა იყოს ამის, ანუ თვითმართველობა ეს არა ისეთი რამე, რომ თქვათ რაღაც კანონპროექტი დაწერო, შემდეგ დაამტკიცო და მე ეს ხალხისთვის მისაღები გაკეთდეს. ჩემი აზრით, აი რამდენიმე მაგალითი არსებობს თვითმართველობის, ესა მეოთხე ტიპის თვითმართველობა, რომელიც საქართველოში ინერგება და აბსოლუტურად სხვადასხვანაირი ტიპის თვითმართველობები იყო. ანუ ვერ გაერკვა ხალხი ამ, ანუ ერთჯერ ერთ პერიოდში იყო თვითმართველობა იყო სოფელში, მერე ჩამოვიდა ქალაქში, ნუ ახლა დადგა რაღაც შუა გზაზე, არც ქალაქშია და არც სოფელში, დაახლოებით რაღაც ამნერავია და ვერ მოხერხდა რაღაც გარკვეული ტრადიციების, რაღაც გარკვეული ცნობიერებების ასახვა ადამიანებში, რომ თვითმართველობა არის წმინდა სულიერი განწყობა. ეს უნდა უნდოდეს ადამიანს, ეს უნდა მოსწონდეს, ეს არ შეიძლება რაღაც ფურცელზე დაწერილი მიიღოს ადამიანებმა, იმიტომ რომ თვითმართველობის ძირითადი არსი მაშინ მდებარეობს, რომ ადამიანები ჩაერთონ, შიგნით ჩვეულებრივი მოქალაქეები ჩაერთონ და არა ის, რომ ვიღაცა თქვა 10-მან 15-მა კაცმა რაღაცა მოიყაროს თავი და ხელი აძლევს და დაძლევს. აქ ძირითად პრინციპებია ზუსტად ეს ჩართულობა მოქალაქეების და ეს მოქალაქეებთან ძალიან ახლოს უნდა იყოს, რაც სამწუხაროდ ვერ მოხერხდა, იმიტომ რომ ყოველთვის ხდებოდა ძალიან სერიოზული ზეწოლა ცენტრალური ხელისუფლების მხრიდან თვითმართველობაზე, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ ინტელექტუალურ რესურსში მოიკოჭლებს, ასე ვთქვათ, თვითმართველობა, იმიტომ რომ ვერ მართავს იმ დონეზე და ვერ ხდება რაღაც გარკვეული უნარჩვევის კონე ადამიანების მოკრებას, შესაბამისად რომ ამასთან არ არის არა შესაბამის თანხები და როგორც მოიხსენება, თანხიდან მოდის ძირითადად თავისუფლება. როდესაც თვითმართველობას არაზროს არ ქონდა შესაბამის შემოსავალი, რომ ჩინა საკუთარი თავი, არაზროს არ ქონდა რეალური დამოუკიდებლობა და ყოველთვის ყვებოდა ზოგიერთ პოლიტიკური პარტიის ან რაღაც ჯგუფის წნეხის ქვეშ, შესაბამისად ეს ჩვეულებრივ მოქალაქეებში არ აღიქვება, ისე როგორც თვითმართველობა, ესა რაღაც თუ კი შევიტყვით სამართლებრივი თვალსაზრისით, ესა რაღაც არჩევნები, მაგალითად იწყება არჩევნებით, რომელიცაც ვიღაცა ბიძაშვილს ეხმარება, რომ მოხდეს თანამდებობაზე რაღაცა, ვთქვათ, რაღაც დასაქმდეს რა და ეს ასე არაა, რა თქმა უნდა, არა. ამიტომ ეს სერიოზული ფსიქოლოგიური დარტყმები, რაც ქონდა მოსახლეობას ამის მხრივ, გათვალისწინებული არა ნამდვილად ამ კანონპროექტის ფარგლებში, იმიტომ ეს თავისუფლების. ანუ ბატონო ირაკლი, ჩვენ შეგვიძლია დღეს ვისაუბროთ იმაზე, რომ ეს კანონპროექტი, რომელიც გამზადებული არის მისაღებად, არ არის ინდონეზია დახვეწილი, არ არის ისე დამუშავებული, რაც შეიძლება მოერგოს ჩვენ საზოგადოებას. სწორედ ძალიან კარგია, როდესაც საუბრობენ იმაზე, რომ განვითარებულ ქვეყნებში მსგავსი მოდელები ძალიან წარმატებით მუშაობენ, მაგრამ იქ პირველ რიგში გათვლები ალბათ კეთდება იმ საზოგადოებაზე, რომელ საზოგადოებასთან უწევთ აი ამ ყველაფერზე მუშაობა და თქვენ როგორ ფიქრობთ, აი ექნება ამას თავისი დადებითი და თავისი უარყოფითი მხარეები? აი მოდი აი ამ ორი კუთხით რომ ვისაუბროთ. მოგახსენებათ, რომ საქართველოსი ადგილობრივი თვითმართველობის ინსტიტუტს ფუნქციონირებს და დიდი ტრადიცია არ გააჩნია. აქედან გამომდინარე, ახლა კახამ
სწორად აღნიშნა, რომ 4 ტიპის თვითმმართველობა მივიღეთ, ისე მოხდა ეს ცვლილებები, ეს რადიკალური ცვლილებები რეფორმირების კუთხით, რომ მოსახლეობამ ვერ მოასწრო ბოლომდე გარკვეულობა თვითმმართველობის არსში და მის შინაარსში. ეხლა უკვე მივდივართ თვისობრივად ახალ და არსებით ცვლილებაზე, ან მოქმედი თვითმმართველობის მოდელისა, ახალი მოდელი იქნება, რომლის აღქმაც ჩვეულებრივი რიგითი ადამიანისათვის საკმაოდ რთული იქნება და გაჭირდება, რა თქმა უნდა. Თუმცა მიუხედავად, გასაგებია, რომ ეს ნებისმიერი რეფორმა, მით უმეტეს ესეთი ძირეული რეფორმა, ყოველთვის მტკივნეული პროცესია და ეს მტკივნეულად აღიქმება საზოგადოების მხრიდან, თუმცა ეს კანონ პროექტი, რაცაც გთავაზობენ დღეს და რაც ვითაც უნდა მოხდეს თვითმმართველობის ახალ მოდელზე გადასვლა, რა თქმა უნდა, მას გააჩნია როგორც დადებითი, ასევე უარყოფითი თვისებები. მე დავიწყებდი მაინც დადებითი მხარე, რა შეიძლება იყოს აი ამ კანონ პროექტის. დადებით მხარეც შეიძლება ჩაითვალოს ის, რომ იქმნება ახალი ორგანული კანონი, ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსი, ანუ ხდება კოდიფიცირება მთელი სფეროს. თუ მაგალითად დღეისათვის თვითმმართველობის სფეროს ან მიმართებაში სხვადასხვა კუთხით არსებობს რამდენიმე საკანონმდებლო აქტი და რამდენიმე საკანონმდებლო აქტით წესრიგდება ეს თვითმმართველობის განხორციელების პროცესი, ამიერიდან, როდესაც ეს ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსი დამტკიცდება, ყველა საკითხის, ყველა ნორმა იქნება მოთამოღრილი და კოდიფიცირებული ერთ სამართლებრივ აქტში, რომელსაც ეთქმება საქართველოს ორგანული კანონი, ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსი. Ამ მხრივ ეს გამორიცხავს იმ შესაძლო კოლიზიებს, ანუ წინააღმდეგობებს ნორმებს შორის, რაც შეიძლება სხვადასხვა საკანონმდებლო აქტის ნორმებს შორის არსებობდეს. მაგალითად, ახლა რა ვიღოთ საბიუჯეტო სფეროს საკითხები, რაც ადგილობრივ თვითმმართველობას ეხება, დღეისათვის საბიუჯეტო კოდექსით წესრიგდება. ქონების სფეროს კიდე ცალკე საკანონმდებლო აქტი აწესრიგებს და აი ეს ყველა ეს საკითხები კოდექსში იქნება თავმოყრილი. ანუ ამ მხრივ გაუადვილდება დაინტერესებულ პიროვნებას აი ამ სფეროს მარეგულირებელი ნორმის აღქმა და გაგება. ეხლა სიახლე არის მნიშვნელოვანი სიახლეა ისიც, რომ თვითმმართველი ერთეული აი ამ ახალი კოდექსის მიხედვით იქნება მუნიციპალიტეტი. ოღონდ მუნიციპალიტეტი ეს განსხვავებული იქნება იმ მუნიციპალიტეტისაგან, რაც ჩვენ დღეს გაგვაჩნია. დღეს მუნიციპალიტეტი ეს არის ყოფილი რაიონის ტერიტორიაზე არსებული დასახლებების ერთობლიობა, მაგრამ ახალი პროექტის შესაბამისად მუნიციპალიტეტი, მხოლოდ და მხოლოდ მუნიციპალიტეტი იქნება თვითმმართველი ერთეული და მუნიციპალიტეტად მიჩნეული იქნება როგორც თვითმმართველი ქალაქი, ასევე თვითმმართველი თემი. თვითმმართველი ქალაქად რა განისაზღვრება ქალაქი, რომლის ტერიტორიაზეც რეგისტრირებული მოსახლეობა არანაკლებ 15000 შეადგენს, ხოლო თვითმმართველი თემი ეს იქნება რამოდენიმე დასახლების გაერთიანება, შეიძლება იყოს სოფელი თემის გაერთიანება და ამის მას ეწოდება თემი. თუმცა ზოგადი აღნიშნული სახელწოდება აი თვითმმართველი თემისაც და თვითმმართველი ქალაქისაც იქნება მუნიციპალიტეტი. თვითმმართველი ქალაქი შეიძლება შეიქმნას ისეთ ქალაქის, რომლის მოსახლეობაც მართალია 15000-ზე ნაკლებია, მაგრამ ამ შემთხვევაში შეიძლება ამ თვითონ ამ ქალაქმა დააყენოს შუამდგომლობა და თუ კი პარლამენტი გაითვალისწინებს და მიიღებს გადაწყვეტილებას, შეიძლება ამ ქალაქსაც, ასეთ ქალაქსაც მიენიჭოს თვითმმართველი ერთეული სტატუსი. შესაბამისად იზრდება თვითმმართველი ერთეული ქალაქების რაოდენობაც. თუ კი დღეისათვის 5 თუ 6 არის ეს დიდი ქალაქი თვითმმართველი სტატუსით, აი კანონის ახალი კანონის ამოქმედების შემდეგ ის ადგილობს კიდევ 13 ახალი ქალაქი, მათ შორის ოზურგეთიც. მნიშვნელოვანი სიახლეა ისიც, რომ მუნიციპალიტეტის აღმასრულებელი რკოლის ხელმძღვანელის თანამდებობა ხდება არჩევით. პირდაპირ წესით იქნება არჩეული გამგებელი მერი, რომელსაც არჩევს უშუალოდ აი მუნიციპალიტეტის მოსახლეობა. ეს ბოლოს და ბოლოს დაასრულებს იმ არანორმალურ პროცესს, რასაც მაგალითად ვაწყდებოდით ოზურგეთში, სადაც წლების განმავლობაში გამგებლის ნაცვლად ოზურგეთის მუნიციპალიტეტს მოგვეხსენება ყავთ გამგებლის მოვალეობის შემსრულებელი, ანუ გამგებლის მოვალეობის შემსრულებელს ისევ გამგებლის მოვალეობის შემსრულებელი ნაცვლებოდა და არ გვეღიზა ბოლოს და ბოლოს სრულფასოვანი ასე ისე დამტკიცდა ფაქტიურად. Da, ეს გარდაიცვალა ამ ტიპის თვითმმართველობა, რომ ეს ის ადამიანები არიან, რომელთა დანიშნვაში არანაირ მონაწილეობას არ იღებს მოსახლეობა და ეს უბრალოდ შეიძლება ეს უხეშად და თავსმოხვეული კადრები არიან მოსახლეობისთვის. Ну, ახლა ასეთ ლაუხეშათაც ვერ ვიტყვით, იმიტომ რომ ვინც აირჩია და ვინც დანიშნეს იყო აირჩია. ესენი არჩეული, ну, არაფერ დაპირიც ესეთ. მაგრამ ეს თავი რა იცით, იმიტომ რომ იქ რაღაც კანონი აწესებს რაღაც ცენს და ეს უნდა იყოს დაცული, რაც მოცემულ შემთხვევაში ირიბა და არ ხდებოდა ამის დაცვა, იმიტომ რომ
გარკვეული ეტაპები უნდა გაიაროს გაევლო ადამიანს, ვისაც მაძიებელი იყო ამ თანამდებობას, მაგრამ ახლა ირაკლის რაც ისაუბრა ერთ რამის გამომახვილ ყურადღებას, რომ ამ კოდექსებთან ადამიანებს ნაკლებად ეკნება ჩიხება ყოველთვის. Мне видать так, что арц конституцияში ცვლილება, арц ნებისმიერ სხვა კანონში ცვლილება არ მოახდენს იმ სიახლოს არ მევა ადამიანებთან, როგორც თვითმართველობის შესახებ კანონი და რა თქმა უნდა ეს კანონი კარგია, ჩემი აზრით იმას ჯობია რაც იყო, მაგრამ ჩვენ როდესაც საუბრობთ თვითმართველობის განვითარებაზე, უნდა ვთქვათ, გვაქვს რა საერთოდ ეს თვითმართველობა ჩვენ და რასაცყის რასასტარტო მდგომარეობაში ვართ, იმიტომ რომ აი მაგალითად აი ამ ამერიკული კინოები, ვისაც უნახია, ნახავდა იქ პატარა ქალაქს, სადაც თვითმართველობა იმიტომ დაიწყო იმ ქალაქმა, რომ იძულებული გახდა დაეწყო გადასახედების აკრეფა, იქ ირავებია შერიფი, იქ ირავებია ქალაქის თავი და გადაეხა რაღაც გარკვეული გადასახადები გაიყო და იქ თვითმართველობა უნდოდა თუ არ უნდოდა მაინც იყო. შესაბამისად ჩაჟდა ეს იმ ადამიანების არში, ისინი მათ მოიცოდნენ, რომ საკუთარი ჯიბის ფულით აფინანსებდნენ ამას ყველაფერს, მაგრამ ჩვენ და რა ხდება? ჩვენთან ხდება რაღაც პიროვნების ჯგუფის მიერ ან სახელმწიფოს მიერ რაღაცა შემუშავება, რაღაცა პროექტის შემუშავება, ანუ დაუშვათ ამ კანონის რეალიზაციას ჩაებას უნდა მთელი საქართველო. ორ შემთხვევაში 30-40% მოსახლეობას მაინც უნდა ქონდეს გათავისებული და გასიგრძიგრანებული რა ხდება ამ ქვეყანაში. ხო და როდესაც ეს ხელოვნურად ხდება, ანუ სახელმწიფოს მხრიდან ხდება პროვოცირება გარკვეული ნორმატიული აქტის, ანუ რაღაც გარკვეული შეთანხმების სახელმწიფოს და ამის წინას არის ძალიან სერიოზული კვლევები უნდა ჩატარდეს, იმიტომ რომ საზოგადოება რამდენად მიიღებს, რამდენად ერგება ეს კანონმდებლობა იმ სოციალურ სფეროს, იმ კულტურულ ტრადიციულ გარემოს და ფიქრობ, რომ შემოცემულ შემთხვევაში რაც რეალობასთან უნდა დავიდეთ ჩვენ ძალიან ახლოს. ვაი და საინტერესო რა არის ეს ყველაფერი რეალობასთან? აი რეალობასთან თუ ჩვენ ყოველთვის დაგჭირდება რომ და რამდენადაა საზოგადოება მზადა, რა თქმა უნდა, თუ არა მზად მოამზადოთ, მაგრამ ისთვისაც არა მზად იმას რაღაცა დაჩქარებული ტემპით მიდის ბოლო პერიოდში. დაჩქარებულზე, აი როგორი რამეა ცთან მაგალითად შვეიცარიის მაგალითს გეტყვით, იქ ერთ ტერიტორიულ ერთეულში არის თვითმართველობა, მეორე ტერიტორიულ ერთეულში არ არის თვითმართველობა და რა მიზეზი? ერთ ტერიტორიულ და ერთეულში ადამიანებს სურს, რომ იყოს თვითმართველობა, მე რა აქვს მათი გაძღოლის, ანუ ადმინისტრირების ინტელექტი და აქვს გარკვეული შემოსავლები. მათ აქვს თვითმართველობა, მაგრამ მეორე ერთეულში რომ ის გვერდით ყო ადამიანებს საერთოდ არ უნდა თვითმართველობა, ან არ იყვნენ ცნობიერებაზე, ან არ კონდეს შესაძლებლობა შემოსავლები და იქ თulis ის კანონმდებლობა რომ არ უნდა ამ ადამიანებს თვითმართველობა და რა საჭირო ეს ზიზიპიბილები მაგალითად გავაკეთოთ იქ საკრებულო და გადავიხადოთ უზარმაზარი ფული ამაში რომ იქ აპარატი შექმნათ იქ რაღაც არჩევნები ჩაატარათ იქ ჩვეულებრივად ეს აბსოლუტურად ნორმალური იქ ინიშნება ადმინისტრატორი ან რაღაც ვინც განაგებს ამ მხარეს და იქ ჩვეულებრივად ხდება მისი ანუ არ არსებობს საჭიროება არ არსებობს მოთხოვნილება და იქ თუ მოეწონებათ გვერდით ტერიტორიულ ერთეულში რა ხდება შეიძლება ისინც მივიდნენ იმ დონეზე. ანუ პირველ რიგში რას ანუ ხანაბოთ ინიციატივა უნდა მოდიოდეს მოსახლეობასთან. ინიციატივა ეს ძალიან ახლოს უნდა იყოს მოსახლეობასთან და ჩემი აზრით თუ გაინტერესებს მე ასე ვფიქრობ რომ თვითმართველობა უნდა აი მაგალითად რაღაც სოფელს თუ კი აქვს სურვილი რომ თვითმართველობა უნდა იყოს იმ ერთ კონკრეტულ სოფელზეც რომ უნდა იყოს თუ კი სოფლის რაღაც გარკვეული რაოდენობის მოსახლეობა შეთანხმდება დაფუძნდეს, თვითმართველობა უნდა დაფუძნდეს ჩემი აზრით. იქ რაღაც გარკვეული ასე თქვა მოქმედებების სურვილი უნდა იგრძნობოდეს ადამიანს და ადამიანმა უნდა იცოდნენ ეს მისია ეს. აი ყველაზე საინტერესო ის არის, არის დღეს ჩვენი მოსახლეობა მზად იმისთვის რომ აი ამ ახალ მოდელზე გადაერთო და ამ ადამიანებმა ზუსტად გაითავისონ ის რომ ჯერ ერთი ის რომ ეს საჭიროებები არსებობს მათთვის და ეს საჭიროებები მნიშვნელოვანია. 18 წელია ითელება ეს თვითმართველობა. ითელება აბსოლუტურად. ყველა კანონ პროექტი შემოდის აი სასათფურე პირობებში თვითმართველობა რო გამოიყვანოთ. ამას ჩვენ ქვეყანაში იმერი ამბები ტრიალებდა მთელი ამ დროის განმავლობაში, არც ერთი კანონი არ იცვლებოდა და ახლა ეს თვითმართველობა სერიოზული პრობლემაა. 30% ბიუჯეტის
თლიან ქვეყნის ბიუჯეტის ფულს ხარჯავს თუ მაგრამ ანუ მნიშვნელოვანი მაინც არის რა აი როდესაც საუბრობ ჩვენ რაღაც ახალზე და გვინდა რომ აი ამ ახალმა მიგვიყვანოს რაღაც კონკრეტულ ახალ და კარგ შედეგებამდე აი ეს რამდენად დროულია ეს ყველაფერი ასე განსაკუთრებით აქ საინტერესო არის ახალი ეს კატეგორია შემოდის ეგრეთ წოდებული საზოგადოებრივი თვითმმართველობის სახით ეს არის დასახლების საზოგადოებრივი საბჭოს ხო ამას თავიდან ეს ჩაფიქრებული იყო რომ ეს ყოფილიყო სავალდებულო ყველა სოფელში შექმნილიყო ყველა დასახლებაში შექმნილიყო ეს საზოგადოებრივი საბჭოები მაგრამ შემდეგ მივიდნენ იმ დასკვნამდე რომ ეს ნებაყოფლობითი პროცესი უნდა იყოს მართალია საზოგადოებრივი დასახლების საზოგადოებრივი საბჭო ეს არ არის საჯარო ხელისუფლების განხორციელების ფორმა ეს არის უბრალოდ მექანიზმი ადგილობრივი მოსახლეობა რომ ჩაერთოს ადგილობრივი თვითმმართველობის განხორციელების პროცესში ანუ თუ კონკრეტულ დასახლებაში თქვა სოფელში არის რა აქტიური ხალხი და ვათ სურთ რომ მოიპოვონ და ფინანსება იაქტიურონ ამათ შეუძლიათ გაერთიანდნენ ამ დასახლების საზოგადოებრივ საბჭოში და ჩამოაყალიბონ ეს საჯარო სამართლის იურიდიული პირის სახით და ამის შემდეგ მათ შეუძლიათ ეს მიზანმიმართული საქმიანობა აწარმოონ დავშვათ მათთვის საინტერესო პრობლემები მათთვის საჭიროთო პრობლემების მოგვარების მიზნით გარკვეული თანხების მოძიებაზე ანუ ეს რა თქმა უნდა წინ გადადგმული ნაბიჯია გააჩნია ეს ერთადერთი ღირებული ჩემი აზრით ადგილია და კიდევ ახლა რასაც ითვალისწინებს დადებითად რას რამიმაჩნია რომ ეს რასაც ახალი კოდექსი ითვალისწინებს აი პირველად თვითმმართველობის საქართველოს თვითმმართველობის არსებობის ისტორიაში ხდება განსაზღვრა კრიტერიუმებისა თუ როგორი უნდა იყოს ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებში დასაქმებული საჯარო მოსამსახურეების საშტატო ერთეულის რაოდენობა. ანუ პირველად შემოდის ესეთი კრიტერიუმი, რომ საკრებულოსა და განგეობის აპარატში დასაქმებული საჯარო მოსამსახურეთა რაოდენობა შეიძლება იყოს 30 პლუს ყველა 500 სამომრჩეველზე ერთი საშტატო ერთეული. ხოლო თუ ეს საშტატო ერთეული არ არის იმდენი რომ ეს 5 ერთეულამდე დამატებით შეიძლება შეავსოს მოკლედ თვითმმართველობა. ანუ 35 საშტატო ერთეული განსაზღვრული არის გარდა ამისა კიდე ესე იგი ხელშეკრულებით აყვანილი ასაყვანი საჯარო მოსამსახურეების რაოდენობის განსაზღვრული კრიტერიუმიც ის არ შეიძლება აღემატებოდეს აი საკრებულოსა და განგეობის საშტატო ერთეულის 10% ჯამში. და კიდევ ეს ხაზგაზმითაა აღნიშნული ესეც ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსში ამ პროექტში რომ ესე იგი ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოების საჯარო მოსამსახურეების შრომის ანაზღაურებისათვის გათვალისწინებული ხარჯები არ შეიძლება აღემატებოდეს აი ამ კონკრეტული მუნიციპალიტეტის ბიუჯეტის 25%. ახლა ყველაზე მაინც გაუგებარი და ახლა ბევრ კითხვებს რომელსაც ბადებს ეს გახლავთ ალბათ რეგიონული მართვის დონე სადაც რეგიონული მართვის სისტემაში ცდილობენ კანონპროექტის ავტორები რომ შემოიტანონ თვითმმართველობის ელემენტები. ახლა ამისათვის გათვალისწინებული არის ესეთი ორგანო სპეციალურ ესე იგი მუნიციპალიტეტთა რეგიონული გაერთიანება ასე ქვია მას კოდექსის მიხედვით მუნიციპალიტეტთა რეგიონული გაერთიანება ის აერთიანებს აი ამ მუნიციპალიტეტში არსებული ყველა თვითმმართველი ერთეულის წარმომადგენლებს, ნუ საკრებულოებიდან წარმომადგენლებზე არის საუბარი. ანუ აქ როგორ ხდება აქ დაკომპლექტება აი ამ რეგიონული გაერთიანების აი ამ რეგიონში არსებული მუნიციპალიტეტების საკრებულოებიდან ხდება წარდგენა ამ პირების, ანუ ასამბლეის პრინციპით ხდება და ჩამოყალიბება ფორმირება აი ამ გაერთიანების საბჭოს. საიდან ესე იგი თუ 40000-ზე ნაკლები არის დაუშვათ ამ მრჩეველი მუნიციპალიტეტში, მაშინ იმ საკრებულოს სამი წევრის წარგზავნის უფლება აქვს ამ გაერთიანების საბჭოში. და მოკლედ ყოველი 10000 ამ მრჩეველზე ერთი საკრებულოს წევრი განისაზღვრება. თუ 40000-ზე ნაკლები ამ მრჩეველი, მაშინ არანაკლებ სამი წევრი იქნება და მაქსიმუმი რაც შეიძლება წარაგზავნოს საკრებულომ აი გაერთიანების საბჭოში არის 9 საკრებულოს წევრი. მაგრამ ეს არის ჰიბრიდული მოდელთან გვაქვს მაინც აი რეგიონული გაერთიანების სახით, იმიტომ რომ მას ხელმძღვანელობს სახელმწიფო წარმომადგენელი გუბერნატორი. აი ამ მაგრამ აქ მნიშვნელოვანი არის ის მომენტი რომ რეგიონული მართლობის ხელმძღვანელი მართლის ტერიტორიული ორგანოს ხელმძღვანელი გუბერნატორის საქმიანობის კონტროლის
forma gahlavta es gaertianebi sazogadoebrevi gaertian es municipalitetta regionuli gaertianeba da amkhrev mains mishnelovani aris rom ragatsis mkhidan mains gakontroldes es gubernatori da misi administratsia saertot ai municipalitetes regionuli gaertianebis Taurova, mai ales, ragați nebirgete, ambați sus, mergeți, sunt ca orgoveli. Magram alba, haut silvete, ragați neformit și ei sleba. Interes, cargo, seriozul problem, armășius, și sunt ce mi-a zis, ca un nesmoc mai de vis perioci. Da, nu ești pe la periții, asta da, tu le-i arăt. Vergeți cu tine. Ești gata, tu le-ai arăt. Ragați sunt mai șerhe, da, turist factorul de aici, da, mereu șerhe, bachine, ragați sunt gata, hedo. Sacmat, tuiton, normativul acti, tavișina arsi, da, harishit, sacmat, da, hoedzile, sau saubrodi probleme, saubrodi, ce nu-i martorul, asta nu-i marteva și va problema, dar am carantan, nu-i marteva și frază, ți l-a primit saubrodi, sopel și cadamian, e bicri, bebian, dar agat sporbit, mai înțeva, mati surgulis, e sa, zustat, se elementiro și ele va, e vara udutru, agat ne-a de mza, mhteva, sa, zbă, doi, și mza de mamagra. Tavare are să mențină, ogor ca tardeva e scanoni. Anu, zveli tu tu martori lui stipit și îți le bari cu sudi, istru realul acestui levul. Dar au și pisa mă scoală, prescăți. Isar bunza de beli musahle u bara stola. Ara, ogor ca mențină, rodesat. Rodesat, ara sa surveli garemua tu tu martori lui satu șecrili, anu, erti scriu. Rodesat, musahle u bicartul lui vada controlul, naclebia tu tu martori lui baze. Da, aravina arceamu de soflidan, magal, tat, la trevandel tipi sacrebulus, ca controlul sacrebulus tavi domani, spun cum e de ba, anu, aragua ca mis tradiție, biseti, rugulița, ceva, și să nu se controle, hteva, absolut, da, schwam hridan, schwam tipi controle, hteva, da, ai zis, da, asia tu, vergava controleps, ce e halhi sa zugadeva, tu, martul, da, vergo, tot, uite, anu, halhi sa, tu, martul, lovi, stau, sunt plebis garant. Sfârșit. Tu ce n-am văzut vreodată o vârfă pentru David Suat sfârșit. Zâlul bisericii obișnuită când tu îți mărturisești lupta. Dar cum am dat? Nu am zis nimic. Mi-am întors. Să cauți niște lovani instrumente așar. David Suat a plecat. Am spus la prost. Cine va dat Suat? Mahamir va cumva mahamal tân. Topit dat Suat. Cine va? Vreau să știu cine va. Îmi s-a mocala cu inima. Dar acolo sunt tavare. Are de ce nu s-a zugat doi bani să adimi și tu știi. Mi-i hose să hale modeli. Are de ce nu s-a zugat doi bani. Ce nu s-a zugat doi bani. Ar simțuieli modele vis mi s-a zugat doi bani. Zad, magram. Unde ai cu Zalian Grzelvadiani programa. Zalian Grzelvadiani programa. Ce factură te trame zel dau carget. Să ai tu tare, ta cargul în doro, am trame zel ca vide, da, am oștă așa de cruce. Kideu reformi sinași unde dau doare ca vede, kideu ragat sebi, ușe să spunem, ai ragat sire detalii, ai ragat zireul la șețula, nu e tuiro, Constituția și țuleva, naclebat, mă cum am să dăm ea nevzeu, e drăi, sac și eleva, țalia nu niște detalii, juristii stui sunt niște detalii, ca te să niște luani, mă ca la cheie, să tuiz, da, ai mahat sau grebi, vidis, magal, tot romeli sunt felisat, mohteba, romeli sunt zava. Ho, da, o să fie o bagere, imaș, ara, rigar, corule, tu ras, mi-aș da, să-ți spun. Teritoriul, ia, nu, tu ai ce mi-a zis, acum o seriozul probleme, zicam, voi, ce o să ies, a gătit, da, nirtira mintea, că tu am asta, dacă au și ce în cuvana, acum au ragați gardate, hristul, acum au ragați miseti tulilebe mis perioadi ana aset caroni si muta nariz daca realizat zalian saris cu intores absolut urat poila peros mai sa zalian zimete zalian zineli ca sa tare beli ikne va impiro esuta musahle obistui se slavolum de ca sa gebi arada hteba anu provocire va ragat idei ragat mitode va da maharat cum da mas chaibbe malbat arasam taro organizatie mara ara esta cum aresti
Ara e საკმარზე ზუსტად ადამიანები მივიდნენ. Ხო, რა თქმა უნდა, განსაკუთრებით კიდეული მაინც ეს ტერიტორიული ოპტიმიზაცია იქნება, ანუ დღევანდელი მუნიციპალიტეტის ჩაშლა პროპატარ-პატარა მუნიციპალიტეტებს. ძალიან რთულია ამის აუხსნა და კარგად გააგებინო რიგით მოქალაქეს. Ის ხო, რა ინტერესებს თქვა ეს კოდექსი? Საერთოდ რა ინტერესებს? Მაგალითად, ნაკლებად მნიშვნელოვანია, რაზეც ირაკლი მისაუბრა, რომ დეცენტრალიზაცია და ცოტა ბუნდოვანი და გაურკვეველია. კი ბატონო, ვიყავ. აი ეს ბუნდოვანება უფრო აინტერესებს და არა ეს მინდანიშნა. ხო, რაღაც მოსახლეობას, როდესაც უხსნიან, ყოველთვის ცდილობენ გააგებინონ, რომ ბიუჯეტი იქნება გაორმაგებული, ადგილობრივი გადაწყვეტილება და მიღების პროცესში თქვენ იქნება ძალიან აქტიურად ჩართულები და იქნება ეს იუსტიციის სახლები, მცირე ზომის იუსტიციის სახლები, რომლებიც იარსებ აი ამ თემებში და თქვენ აღარ დაგჭირდებათ, აუჟეთ აღარ იქნება გართულებული დოკუმენტაციების მოძიება, რა თქმა უნდა. ეს არის კულტურული ტრადიციული გარემო, როდესაც ადამიანი თვლის, რომ ისა ოზურგეთის რაიონის მკვიდრი, მაგალითად ოზურგეთელს უწოდებს. თავს და აწყობილია ინფრასტრუქტურიდან დაწყობილი მისი ცნობიერებით, სოციალური გარემო აბსოლუტურად არის აი ამ ცენტრზე დამოკიდებული რაღაცნაირად. Tumce sara. Anu, საინტერესო ეს სტრაფე რა არა, რატო ხდება მაინც ყველაფერი ასე სტრაფი ტემპი, როდესაც ვამბობთ, რომ შეიძლება იყოს რისკ ფაქტორები, შეიძლება არ იყოს ეს ყველაფერი, ბოლომდე. Ეს ხა მაგას დაჭირდება ალბათ გარკვეული პოლიტიკური შეფასება, ალბათ პოლიტიკოსები გააკეთებენ მაგ საკითხს. შეფასება მე არ ფიქრობ, რომ ეს სიჩქარია და მაგრამ მე არ ვიცი, რამდენად შეძლებენ, იმიტომ ძალიან ძალიან გარდატეხის პერიოდია, როდესაც ქვეყანაში ძალიან ბევრი რამე შეიცვალა და აი ამ ცვლილებებთან ერთად ასეთი უზარმაზარ გლობალური ცვლილების გატარება, რომელიც აბსოლუტურად ყველა მოქალაქეს ეხება, მათ ცნობიერებას ეხება. ხო, ანუ ფაქტია, რომ კულტურული და ტრადიციული მე მზად უნდა ვიყო ამ ხალხის გასაღებად. ფიქრობ, საკმაოდ ძნელი იქნება და განსაკუთრებული მნიშვნელობა რას ექნება, იცი, ვინ გაატარებს და ვინ განახორციელებს ამას ყველაფერს ადგილებზე, იმიტომ რომ ჩვენთან მაინც პიროვნებები ავტორიტეტებს უფრო უყურებენ და აი ვინ გააკეთებს, ანუ გააკეთებს ამას ის ჯგუფი ის ადამიანებს, რომელსაც ეს 18 წელი ჩააგდნენ თვითმმართველობაში, ოზურგეთში, თუ მოვა ახალი ადამიანები, ახალი ცნობიერები და ანუ ვის მოეკითხება აი პასუხისგებლობა ამ 18 წლიანი რომ და ჩვენ უკან დავიწით, ფაქტურად არაფერი არ მოვა თვითმმართველობასთან მიმართებაში. დღეს ხელ შესახები, აი ვინც გააკეთა ისე ეს ხალხი თუ ჩაუდგა ამას ადგილებზე, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ადგილებზე სოფელში ადამიანს, პერსონას პიროვნებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ჩვენ ამას ძალიან მალე მივხვდებით, როგორ მივხვდებით, იცით, ანუ დამოკიდებულებას რა მაგალითად რა სიები დაიდება საჩვენო ვინ იქნება, რა იქნება, ანუ განწყობას დავინახავთ რა, რას აპირებს ხელისუფლება ამასთან მიმართებაში, აუცილებლად გამოჩნდება და ამას აუცილებლად ჩვეულებრივი მოქალაქეები ძალიან მარტივად მიხვდება. მე ბოლოს შეჯამების სახით ერთი რამე მითხრა, რომ ახლა აი ეს კანონი პროექტი, იმ კანონებიდან რაც საქართველოსში ქონია თვითმმართველობის სფეროში, ჩემთვის როგორც იურისტისთვის პირადად მე ეს ახალი კოდექსის პროექტი ტოვებს განცდას, რომ შეიძლება წინანდელთან შედარებით უფრო რეალური თვითმმართველობა მივიღოთ, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეს შეიძლება და ეს ჩემთვის იურისტისთვის კი უფრო მისაღებია, მაგრამ ეს ჩვეულებრივი რიგითი მოქალაქე რამდენად მზად არის და რამდენად მზად არის საზოგადოებაში. ეს ძალიან გასაგებია და იყოს ყველასათვის. აი ეს უკვე სხვა საკითხია. ეს იმნერი კოდექსი უნდა იყოს, ეს იმნერი უნდა იყოს, ესეთ ყველა მარეგულირებელი ამის ძალიან ძალიან გასაგები უნდა იყოს. ახლა წარმოვიდგინეთ, როდესაც არჩევნებიც კი არ ტარდებოდა ერთი და იგივე სტილით, ბიულეტენში ხან 30 კაცი ნახა რომ მივიდა და ხან 5 ბიულეტენი მისცენ, ხან 2, ხან 3, ანუ ამით ტრადიციები ახლა არჩევნები იურისტი არავინ არ არის ჩეულები მოქალაქე და მას ამის კარტივად გასაგები თანაც გრძელვადი არ უნდა იყოს და ეს ხასიათში და შარშა რო გააკეთა მინიმუმ ისე წელს ხომ და ნუ წინა არჩევნებზე რომ მოიწეს წესი. ანუ რაღაცა სწრაფი ტემპით გადაართვა ხდება აი ამ განვითარების კესრისგან ერთი საფეხურიდან მეორე საფეხურზე და შეიძლება ამან ცოტა დაბნეულობა გამოიწვიოს. ამ სისტრაფეში ბუნებრივია ვეღარ აღიქვა ეს ჩეულებო მოქალაქე თვითმმართველობა რა არის ბოლოს და ბოლოს. დაიცინე. დაიცინე. სახეს რაც არის. დაიცინე მაგალითად ახლა ჩეულებრივი მოქალაქე ოზურგეთის მუნიციპალიტეტში და გაიგვიძებს მე ერთ სხვა მუნიციპალიტეტში ხო? ხო და ახლა ეს არა რა ქვია ადვილი თუნდაც დაძინება გამოიწვია. ანუ მაინც დასკვნის სახით რო გავაკეთოთ, არ არის დღეს ჩვენი მოსახლეობა მზად იმისთვის, რომ აი მოხდეს აი ამ ახალ მოდელზე. აი ესი რა უნდა გაკეთდეს, რაც იქნება რეალურად, აი რაც დაიწერება კანონში შესრულდეს ის.
Tez carcul grăzelvadian etapze, ce nu ucțem să realuri tu tmatoelovas. Anu, tavarele sunt la noi. Primul rând, am luat calul de sarcevnebi, mi-am luat și arunda e o zecola, na heli suplebi spridan, tweet martel la baze, da, politic urban, zalema, auzile, da, da, gaita, uite, sunt zalian, pakizi tema, da, cu heși čareva, politicul motive, vita, zalian, nu heși čareva, da, zalian, serios, ulice de gebi, da, este tweet martel la baze, da, primul rând, zecola, da, e bizgaus, uzimas, rad, conda, ca, da, e smindu, da, da. Am nevoie de gavagul, ce mucala care e psihică, mașină e cneva, realul, sacan se pot, canonul de risi imediat, mă rog, e cneva, unde ar fi cineva, romar, mohte, sura. Deci, mem, gera, sunt mohte. Da, da, am vidia, nu te-a zădat la sură, da, ce e gera, nu e scola pe ea, se e cneva, mecem smagul, rebel, șeva. O să-mi spui și imediat, mă. Mecem smagul, rebel, șeva, se întorc, dreva, ne liceu, gada, se miște, unde bi gahna, nu, nu, stabi, ca hacea, ulei, șuri, da, irakli, papa, mă, mă, gada, se n-am dat, gem, șuri, da, bă, bit, cargă, zandă, bă, dat, nahon, bis.